საგამომშვიდობის დღის ამბებს უყურებ ტელეკომპანია ბორჯომის ეთერში ქვეყანაში და რეგიონში განვითარებულ მნიშვნელოვან მოვლენებს მე ეკანოზაძე ახალი ამბების გუნდთან ერთად გაგაცნობთ. ბოლო დღეების განმავლობაში ქვეყანაში კორონავირუსის ახალი შემთხვევები შემცირებულია დღეს ქვეყნის მასშტაბით. 824 ახალი შემთხვევა გამოვლინდა, შემცირებულია ინფიცირების მაჩვენებელი სამცხე-ჯავახეთშიც. რეგიონში 17 ახალი შემთხვევა, აქედან მხოლოდ 2-ია ბორჯომში. გასული დღეღამის განმავლობაში რეგიონში დაფიქსირდა 17 ინფიცირების შემთხვევა, აქედან 2 ადიგენის მუნიციპალიტეტში, 1 ასპინძა, 8 ახალციხე, 3 ახალქალაქი, 2 ბორჯომის მუნიციპალიტეტი, 1 ნინოწმინდის მუნიციპალიტეტში. გამოვლენილია 33 პირდაპირ კონტაქტში მყოფი პირი, რომლებიც გადაყვანილი იქნა თვითიზოლაციაში. დღესდღეობით რეგიონის მასშტაბით თვითიზოლაციაში იმყოფება 867 პირი. ხოლო რაც შეეხება COVID სასტუმროებსა და კლინიკებს, COVID სასტუმროში 50 პაციენტი გადის მკურნალობას, ხოლო COVID კლინიკაში 119 პაციენტი. ყველაში ფრჩება ამ დროისათვის 111 ნიმუში. გასული დღეღამის განმავლობაში გამოჯანმრთელდა 85 პირი და დღევანდელ დღემდე რეგიონის მასშტაბით სულ გამოჯანმრთელებულია 2001 პირი. ტენდენცია ფაქტია, რომ კლებულობს, შაბათ-კვირას კი არის ნაკლები აქტივობა მოქალაქეების მხრიდან, გატესტვის მსურველი მოქალაქეების მხრიდან, მაგრამ ჩვენ ვაკვირდებით პარალელურ რეჟიმში, ანუ ასე ვთქვათ, გაკეთებული ტესტებისა და გამოვლენილი ინფიცირების რაოდენობებს და ეს პროცენტული კლება აშკარაა. ბორჯომის სამუსიკო სკოლის რეაბილიტაცია დასრულებულია. ქალაქის ცენტრში არსებული ისტორიული შენობის სრული განახლება ადგილობრივ და ცენტრალურ ბიუჯეტს 600,000 ლარი დაუჭდა. ბოლო რამდენიმე ათეული წელია შენობაში სარემონტო სამუშაოები არ ჩატარებულა. კეთილმოეწყო ყველა ოთახი, სრულად განახლდა საკონცერტო დარბაზი და გარე ფასადი. შეძენილია ახალი ინვენტარი, სკოლის გახსნა და სასწავლო პროცესის განახლება კი არსებულ რეგულაციებზეა დამოკიდებული. უძველესი შენობა არის ეს რომანოვების დროინდელი და აბსოლუტურად კაპიტალურად ჩაუტარდა რემონტი, შეძენილი იქნება ინვენტარი და ესაც რა თქმა უნდა მოხმარდება ბორჯომში კულტურული ღონისძიების მოწყობას. შესყიდვების მოხსნა, სეზონური სესხების გაყინვა და კომუნალური გადასახადების სუბსიდირება. ეს არის ის ძირითადი მოთხოვნები, რასაც ბაკურიანში მცხოვრებლები ითხოვენ. ადგილობრივებმა დაბაში საპროტესტო აქცია გამართეს და მთავრობას დახმარება მოსთხოვეს. მათი თქმით, ზამთრის კურორტზე ყველა სახის ბიზნესი გაჩერებულია და ამუშავების შემთხვევაში დაჯარიმდებიან. უმუშევრობის ფონზე კი არიციან, როგორ შეძლებენ საბანკო ვალდებულებების დაფარვას. ისინი სახელმწიფოსგან რეაგირებას ელიან. წინააღმდეგ შემთხვევაში პროტესტის მასშტაბების გაზრდას აანონსებენ. ბაკურიანში მოსახლეობა პანდემიიდან გამომდინარე დაწესებული შეზღუდვების მოხსნას და რეკომენდაციების დაცვით მუშაობას ითხოვს. ადამიანები, რომლებიც წლებია აქ ირავებენ ბინებს, კოტეჯებს, თხილამურებს, ცხენებს, ბურანებს და ასე შემდეგ, ყველა მათგანი საერთო მოთხოვნით გაერთიანდა. ისინი ხელისუფლებისგან დახმარებას ითხოვენ. ამბობენ, რომ ამ მკაცრი რეგულაციების გამო სეზონზე უმუშევრები რჩებიან და ბანკის ვალებს ვერ გადაიხდიან. არ არის საბაგიროები, არ მუშაობს პარკი, არაფერი არ მუშაობს. რაღაცა მაინც ჩართუნდა გადაანაწილონ ისე. Ну ჩვენც დავიცავთ დისტანციას და ჩვენც ვიმუშავებთ ყოველგვარი წესების დაცვით. თუ არა და მაშინ დაგვიდგეს, დაგვეხმარო სახელმწიფო, დაგვიდგეს გვერდში, გვიშვამდგომლოს ბანკებთან, რომ გაგვიყინონ ეს წიწილი წესები, ისე რომ არ დაგვემატოს პროცენტი. ეხა შემოსავალი საერთოდ არ მაქვს, იმიტომ რომ არავინ არ ხდის. არც ჩვენ არ შეგვექმნეს პრობლემა, არც იმ დამსვენებელს შეექმნეს პრობლემა და რაღაცა ისინიც ხო ეხა შვილები ყავთ, ხო და ბავშვების ჩამოყვანა უნდა, ჰაერის გამოცვლა უნდა, ხო იმ ბავშვებსაც და რაღაცა, რავი, დაბალანსდეს. ახაც და პირბადეებით იქნებიან და რაღაც რეგულაციები შემოიღონ და თვითონ თავიანთ ხო ეს არის, ეს საბაგიროები არის სამინისტროს, ეკონომიკის სამინისტროსია, თვითონაც ხო ზარალში მიდიან. ხალხი დაპანიკებული, ვერ მოდის, ვერ ისვენებს, ნუ არ ვიცი, რა ვიცი, რაღაცა უნდა ქნას. სტუდენტის ფული გადასახდელი მაქვს, რო არ გავაქირაო, რითი რა გავხდე, პურის ფული მე არ მაქვს და შეჭა არ მაქვს. გასვერთა ტურისტის რო არ მოვიდეს დამსვენებელი და
ვერ იმასვის და ვერაფერსა და უნდა ვიყო ციციოში და შიმშილში. და ყველანაირად თუ შეგვეზღუდა, რა გაგვეშველება მე ბაკურალებთან. ვერც გადასახადებს გადავიხდით და ვერც ვერაფერსა. ეხლა რა ვის უყველა მხრიდან, აქედან გვიშლიან, იქიდან გვიშლიან, იქიდან ზღუდავენ, აქედან ზღუდავენ. ასეთი არეულობა შევარნადეს დროს, უშუქობის დროს არისო. აი რაც ეხლა არის, მოკრა ყველაფერი. მარტო აირო გაიაროთ, მარტო კრიშები ჩანს სახში და ბაკურიანში ლამაის სახლები. სეზონური სესხების გაყინვასთან ერთად ითხოვენ კომუნალური გადასახადების სუბსიდირებას. ამბობენ იმასაც, რომ 31 იანვრის შემდეგ მოლოდინი არ აქვთ, რომ შეზღუდვები მოიხსნება. ხოლო თუ შეძლებენ მუშაობის განახლებას, სეზონი მაინც ჩავარდნილად ჩაითვლება და ბაკურიანით წელს ვერც სახელმწიფო ბიუჯეტი შეივსება. ისინი სახელმწიფოსგან რეაგირებას ელიან წინააღმდეგ შემთხვევაში მასშტაბების გაზრდას აანოს. Seven. რა მოლოდინი უნდა გქონდეს 31 იანვრამდე გვაქვს აბსოლუტურად ყოველას ის რომ ვიმუშაოთ და ბანკის ვალები დავფა 31 იანვრის მერე არც თოვლია და არც არანაირი შემოსავალი რითი უნდა ვიარსებოთ ან გაგვიყინონ ბანკები და ელემენტარული რომ შემოიღეს ის რომ 200 კუბი უნდა დაწვას და ისე გადაიხდის ბაკურიანში 200 კუბს ვერავინ ვერ დაწვავს კი ბატონო გააკეთონ ისე 200 კუბი დაგვიფინანსონ დანარჩენს ჩვენ გადავიხდით. ხო შეიძლება რომ მოვიდეს თავრობიდანაც ვიღაცა და ხალხიც მოდა ყველა თავის ასიტყვის და მე რაღაცაზე შეჯერდებიან ახლა ჩვენ გავითვალისწინებ და იმას მას გავითვალისწინონ რომ ბაკურიანია და შიერი დარჩება ყველა. ასე რთულად თუ იქნებოდა არეგონ არავის და რაღაი ასე გაგძელდება მე დავი ალბათ შიერი კაცი მე სახში აღარ გაჩერდება რა ეხლა რო ვარ 100 მე იქნება 1000 ალბათ რა. რითი ვიარსებოთ? ძალიან ვთხოვთ, თხოვნით მიმართავთ სულ ყველას თავრობას, თუ კი ვინმეს რამე შეუძლია. დაგვეხმაროს ძირადად მთელი ბაკურიანელების სახელით ვიძახი ძირითადად, რომ რაღაცა დახმარება საარსებო მაინც გაგვიწიონ რაღაცა, რომ რაღაცით ვიარსებოთ და არ ჩავიყოთ. და ბიუჯეტზე რო არის პრობლემა, ბიუჯეტი ეხლა რო ბაკურიანიდან არაფერი შეუვა რაიონს, მე მიხვდებიან რომ ბაკურიანი შემოსავლიანი იყო, იხდიდნენ თუ არ იხდიდნენ, მე გამოჩნდა. ბორჯომის მუნიციპალიტეტში ამ თემაზე კომენტარის გაკეთებისგან თავი შეიკავეს. გვითხრეს, რომ საკითხი ცენტრალური ხელისუფლების კომპეტენციაა. ხალხის მოთხოვნებიდან გამომდინარე, ჩვენ კითხვებით მიმართეთ ეკონომიკის სამინისტროსაც და ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციასაც. თუმცა დღის ბოლომდე პასუხი არც ერთი უწყებისგან არ მიგვიღია. აგრძელებთ გამოშვებას სამთარში გაჩერებული ზამთრის კურორტი შემოსავლის გარეშე დარჩენილი მცირე და საშუალო ბიზნესი. ადამიანები, რომლებიც ზამთრის სეზონზე იყვნენ რეალურად დამოკიდებული დაწესებული შეზღუდვები ზამთრის კურორტებისთვის, განაჩენის ტოლფასია თემას სტუმართან ერთად ვაგრძელებთ. ტურიზმის ასოციაციის წარმომადგენელი მაია მარუაშვილი უპასუხებს დღის ამბების შეკითხვებს. მოგესალმებით, მადლობა რომ შემოგვიერთდით და მზადხართ განვიხილოთ ერთად ის პრობლემები და რაც რეალურად არის დღეს ზამთრის კურორტებზე და კონკრეტულად საუბრობთ დღეს ბაკურიანზე. ჩვენ სიუჟეტში ბაკურიანიდან ადგილობრივები საუბრობდნენ თავარ გამოწვევებზე. მოდით შევაჯამოთ, რა პრობლემები შექმნა რეალურად ლოკდაუნმა, რა ვის და რა პრობლემები შეუქმნა. აი ლოკდაუნმა მთლიან რეგიონს, ბაკურიანს და მის მიმდებარე დასახლებებსაც შეუქმნა პრობლემა, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი. ფაქტურად ყველა დარჩა შემოსავლის გარეშე, რომლებიც იყვნენ დამოკიდებული სწორედ ამ სეზონზე. ესენია სასტუმროები, დიდი სასტუმროები, არის საშუალო მცირე ზომის სასტუმროები, საოჯახო სასტუმროები, არიან ინვენტარის გამქირავებლები, არიან სატრანსპორტო საშუალებებით მომსახურე პიროვნებები, უამრავი, ასევე ბაზარი, პროდუქტების მაღაზიები, აბსოლუტურად ყველას ის მოთხოვნა, რაც იყო მუდმივად ამ რეგიონზე და ამ კურორტზე, ფაქტიურად შემცირებული კი არა გაჩერებულია. შესაბამისად ძალიან დიდ სოციალურ პრობლემებს წავაწყდებით აქედან გამომდინარე. ეს არის პირველი, რაც ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანია. გარდა ამისა, თვითონ მეწარმეების, მცირე თუნდაც დიდი მეწარმეების ფინანსური ვალდებულებები, ესეც არანაკლები პრობლემა არის, იმიტომ რომ მიუხედავად რაღაც შეღავათებისა, ჩვენ მაინც ვაწყდებით უამრავ პრობლემას და ვიწევს ძალიან ბევრი ვალდებულებების ისევ გადავადება,
თხოვნა და აი ეს ძალიან რთული რთული გამოწვევის წინაშე ვარ ყველანი ფაქტიურად. დიახ, აი სესხების გაყინვაზე საუბრობდნენ თვითონ აქციის მონაწილეები და არა გადავადებაზე. ანუ რეალურად ითხოვდნენ სესხების გაყინვას. სესხის გაყინვა არის ამ შემთხვევაში არ იქნებოდა გამოსავალი, როგორ ფიქრობთ თქვენ? ანუ რამდენად ეს მიმართულება არის? ერთ-ერთი გამოსავალი იქნებოდა ჩვენი სექტორისთვის, რა თქმა უნდა. იმიტომ რომ ინა ზამთრიდან მოყოლებული ჩვენი ისა კურორტმა ფაქტიურად კარგად ვერ იმუშავა, იყო უამრავი პრობლემა ინა სეზონზეც. ფაქტიურად პრობლემები დასრულდა ეს ინა სეზონი, შემდეგ წამოვიდა პანდემია და ეხლა ისევ ლოკდაუნი. გაყინვა ბევრად შეღავათი იქნებოდა ჩვენთვის, იმიტომ რომ გადავადებისას ხდება რესტრუქტურიზაცია და შესაბამისად თანხები იმატებს. ფაქტიურად უმუშევრად გაჩერებულ მდგომარეობაში მყოფი ნებისმიერი ობიექტისთვის და ნებისმიერი პირისთვის ეს საკმაოდ ძიმია და ძალიან ესეთია, რთულად მისაღები არის. როგორ ფიქრობთ, უნდა ყოფილიყო თუ არა ამ სეგმენტზე ინდივიდუალური და სპეციფიური მიდგომა ხელისუფლების მხრიდან? ანუ არ ყოფილიყო რაღაცნაირად ყველაზე გათვლილი, ყველა სეგმენტზე გათვლილი კონკრეტული შეღავათები და ყოფილიყო კონკრეტულად სფეროების მიხედვით და ასე შემდეგ, და რამდენად უნდა ყოფილიყო ესე ზამთრის კურორტებზე, რომლებიც ზუსტად სეზონის დაწყების წინ გააჩერა ხელისუფლებამ? რა თქმა უნდა, ბევრად უფრო ეფექტური იქნებოდა თუ იქნებოდა ინდივიდუალური მიდგომა ნებისმიერ სექტორზე. იმიტომ რომ ტურიზმი ძალიან დიდი სფერო არის, უამრავი ხალხია, უამრავი მცირე სეგმენტია ჩართული და ყველასთან ინდივიდუალური მიდგომა ბევრად უფრო ეფექტური იქნებოდა. სიტყვაზე, თუ აქ იქნებოდა გახსნილი და დართავმევნებას, ისედაც მოთხოვნა არ არის წელს ძალიან მაღალი. სანამ ლოკდაუნი გამოცხადდებოდა, იმ პერიოდისთვის ჩვენ უკვე ჯავშნები ჰქონდა ხოლმე, ზეუნდერის გადატენილი იყო სასტუმროები, უკვე დატვირთული იყო წინასწარ ჯავშნები. შესაბამისად ეს არ იყო და შეიძლება ემუშავა რამდენიმე სასტუმროს. ყოფილიყო შეზღუდვები, გაკონტროლებულიყო ის შეზღუდვები, ცრიანი, რასაც შეეხება. მე მაგალითად მიმაჩნია, რომ ყველაზე უსაფრთხოა ინფიცირების თვალსაზრისით. არ ვიცი ეპიდემიოლოგები ალბათ უკეთ ფიქრობენ, მაგრამ ცირედი რაღაც საშუალებები, უფრო მკაცრი კონტროლის, მკაცრი რეგულაციების მიხედვით რომ ყოფილიყო, შეიძლებოდა რამდენიმე მეწარმეს მაინც რაღაც შემოსავალი გასჩენოდა. და არა ასე ყოფილიყო ყველაფერი გაჩერებული. თუნდაც каранტინის ან კოვიდ სასტუმროების კუთხით ან რეალური განათლება, რეალური პრაქტიკა უნდა მოეცათ ჩვენთვის, იმიტომ რომ ფაქტიურად სოფლიო ახლა სულ სხვა გამოწვევის წინაშეა, უნდა მივეჩვიოთ ასე მუშაობას, ალბათ კოვიდი არ გაქრება არსად სამწუხაროდ და შესაბამისად მასთან ცხოვრებისთვის საჭიროა ძალიან ბევრი საკითხის გათვალისწინება, რომელიც შეგვეძლო პრაქტიკულად გამოხორციელებინა თუნდაც ზამთრის კურორტებზე, არა მარტო, რა თქმა უნდა. დიახ, ანუ თქვენ ამბობთ, რომ რაღაც წინასწარ უნდა ყოფილიყო, ვთქვათ, ამ სეგმენტთან მუშაობა და არა ჩაკეტვა, ვთქვათ, არამედ უსაფრთხოდ მუშაობის ნებართვა, ხო? ანუ ამას გქონდა, რა თქმა უნდა, ბევრად უფრო ეფექტური იქნებოდა, ბევრად ნაკლები პრობლემა წამოვიდოდა სოციალური და ბიზნესის კუთხითაც. რამდენიმე ბიზნესი მაინც გადარჩებოდა. შესაბამისად, აი ამ კუთხით ბევრად უფრო კარგი იქნებოდა, რა თქმა უნდა. და პირველ ეტაპზე იყო საუბარი იმაზე, რომ კოტეჯები, მცირე ზომის საოჯახო სახლები იმუშავებდნენ. აღმოჩნდა, რომ ბაკურიანში დღეს ყველა საუკრძალეს მუშაობა, მათ შორის კოტეჯებსაც, სადაც შესაძლებელი იყო მხოლოდ ერთი ოჯახი ყოფილიყო სტუმრად მისული და რაღაცა კომუნიკაციის თავიდან აცილება მომხდარიყო სხვა ადამიანებთან. ამან რამდენად გაართულა მდგომარეობა? იცით რა, მოდით ჯერ ამაზე გავუსვათ ხაზი.
რაც დაიწერა და რაც იქვა ოფიციალურად, იქ არ იყო საუბარი. Ანუ იქ შინაარსი წაკითხული იმ რეგულაციიდან გამომდინარე არის, რომ ჩვენ სტუმრების მიღება არც კოტეჯში, არც საოჯახო სასტუმროში არ შეგვეძლო. დიახ. რა თქმა უნდა ეს გაართულეს, მაგრამ კონკრეტულად არ ეწერა იქ, რომ აი კოტეჯშიც არ შეიძლება. ეწერა მხოლოდ საოჯახო ყველა ტიპის სასტუმრო, ანუ დიდი, საშუალო და საოჯახო სასტუმროები. მე ძალიან მეეწება, რომ ამ კოტეჯის, ან აპარტამენტების, ან თუნდაც საოჯახო პატარა სასტუმროების გაკონტროლება შეძლოს ვინმე. იმიტომ რომ სხვანაირად არის აგებული აქ სამუშაო პრინციპი და სხვანაირად ხდება თუნდაც სტუმრების მიღება და ასე შემდეგ. ამიტომ ერთ-ერთ ინტერვიუში ქალბატონი პროესე ნათიაც ამბობდა, რომ ჩვენ ვერანაირად ვერ გავაკონტროლებთ ამ აპარტამენტებს და კოტეჯებს, ჯობია მოსახლეობა თავად შეიკავოს თავიო. მე სადღაც ინტერნეტში იყო გამოქვეყნებული მისი ინტერვიუ. ხო, და რა ვიცი, ახლა კოტეჯები მაინც რო იყოს და აპარტამენტებიც რო იყოს, ყველა ვალდებულებებით არის, არავის არ ხონდა დადებული ფული და იმითი ნაყიდი ეს ბინებით და აპარტამენტები და შესაბამისად სამთო სათხილამურო კურორტებზეც და სხვა კურორტებზეც აპარტამენტები ყველა შეძენილი აქვს, არა საკუთარი მოხმარებისთვის, არამედ ბიზნესისთვის, არამედ შემოსავლისთვის. შესაბამისად საკმაოდ კარგი იქნებოდა კოტეჯები რო ყოფილიყო ნებადართული. განამდვილად ვერ გეტყვით, რომ შეიძლება თუ არა. ტურიზმის ასოციაციასთან, ზოგადად ამ ინდუსტრიაში ჩართულ ადამიანებთან, ბიზნესთან, თუ ქონდა ხელისუფლებას კონსულტაციები, ან ეხლა თუ აქვს ამ პროტესტის ფონზე და რას ითხოვთ თქვენ რეალურად დღეს, რა მოთხოვნები გაქვთ და პერსპექტივაში რა არის? ტურიზმის ასოციაცია სხვა ასოციაციებთან ერთად, ტურიზმისში ჩართული სხვა ასოციაციებთან ერთად, პანდემიის დაწყებიდან მუდმივად იყო ჩართული სხვადასხვა ტიპის მოლაპარაკებებში, სხვადასხვა ტიპის კონსულტაციებში. ნუ მეორე საკითხიან კონსულტაციებიდან, რეკომენდაციებიდან რა იქნა გათვალისწინებული, რა არა. მაგრამ მუდმივად იყო ასოციაცია ჩართული, შესაბამისად ასოციაციებიც თავისი წევრების მიმართ წევრებთან მუდმივად კომუნიკაციაში იყვნენ. ამ ეტაპზე ბოლო რაც იყო შეხვედრა სასტუმროებიდან, რამოდენიმე სასტუმროს წარმომადგენელს შეხვდნენ, მთავრობის წარმომადგენლები, მაგრამ არანაირი ეფექტური შედეგი ფაქტიურად არ ყოფილა. ყოველ შემთხვევაში დაკეტილები ვართ, ყოველ შემთხვევაში არაფერი არ არის. რეალურად რეგულაციები და ანტიკრიზისული გეგმის ნაწილიც, რაც უნდა შესრულებულიყო სანამ დებულებები გამოვიდა მანამდე, ახსნილდა საგადასახადო კუთხით ზოგიერთ კომპანიებთან. გამოსავალი რა არის? ალბათ ჩვენი ქვეყნისთვის ეკონომიკიდან გამომდინარე, ჩვენი ქვეყნის ეკონომიკიდან გამომდინარე, სოციალური მდგომარეობიდან გამომდინარე, სავარაუდოდ გამკაცრება, ჯობია რეგულაციების და რაღაცეების ამოქმედება, რა თქმა უნდა, მკაცრი და შესრულებადი და გაკონტროლებადი რეგულაციების მიხედვით. ჩემი პირადი აზრი ესია და ძალიან ბევრი ჩემი კოლეგა ასე ფიქრობს, ვიდრე სრულიად დაიხუროს. მას მოყვება უკვე, თუნდაც ეს ბანკის პრობლემა, საგადასახადო პრობლემა, ბიზნესის შემართულების პრობლემა, ბაზარზე დარჩენის პრობლემა, უამრავი რამ მოყვება, რომელსაც ჩვენ ფაქტიურად ვერ შევძლებთ, რომ შევიდარჩოთ და ვართ რისკის წინ, ძალიან დიდი რისკის წინ. ამდენად მე მგონი ჯობია, რომ რაღაცა წინ გადაიდგას ნაბიჯი და რაღაცით მაინც ხელი შეეწყოს მოსახლეობას.
31 იანვრიდან იმ შემთხვევაში ჯერ კიდევ ცნობილი არ არის ბოლომდე, მაგრამ 31 იანვრიდან თუ ამოქმედდა ჩვეულებრივად ზამთრის კურორტები, გაიხსნა საბაგიროები, სასტუმროები და ასე შემდეგ. ეს რამენაირად წაადგება, შეეშველება ბიზნეს, თუ ეს აღარ იქნება რეალურად რაღაცნაირად მასტიმულირებელი და ხელისშემწყობი, ვთქვათ, როგორმე რომ ეს სეზონი გადაიტანოს და გადალახოს ბიზნესმა? ეხა 31 იანვრიდან თუ გაიხსნა, ძალიან ძველი სასტუმრო ვერ გახსნა, სავარაუდოდ თავის სასტუმროს ვერ გაიხსნება, სავარაუდოდ. იმიტომ რომ ეს უკვე აღარ არის მაღალი სეზონი ბაკურიანისთვის, შედარებით უფრო ესეთია დაბალი სეზონადი, ყველაზე მაღალი საახალწლო პერიოდი არის ბაკურიანისთვის. შესაბამისად შეიძლება რაღაცა ვალდებულება სიტყვაზე მინიმალური რაღაც ამოიცოდოს დროებითად და ესე იყოს ძალიან ხანმოკლე, ხელფასები გაფაროს, ვიღაცას ერთი თვე ხელფასი გადაუხადო, კომუნალურები გადაიხადო და ეს იყოს. მეც ეს ერთი თვე და მარტიდან უკვე აღარ არის ისაც ბაკურიანის სეზონი, მეც ეს ერთი თვე ვერაფერს ვერ მოგცემ. შესაბამისად დიდი ვერაფერი ვერ იქნება, მაგრამ ნუ ბევრი ზოგიერთისთვის შეიძლება რაღაც პატარა შვება იყოს. ყოველ შემთხვევაში მოკლე ხან მოკლე შვება იყოს. დიახ, ხომ არ აქვს ტურიზმის ასოციაციას და ამ ბიზნესის წარმომადგენლებს რამე გეგმა, რის მიხედვითაც თქვა ხელისუფლებასთან კომუნიკაციას აპირებთ აი ამ პერიოდის განმავლობაში? ან და საერთო შეხვედრები და ჩვენ მუდმივად გვაქვს კონტაქტი მასთან, ასოციაციას წევრებს ერთმანეთთან, სხვადასხვა გეგმებს ვახავთ, სხვადასხვა მუდმივად ჯელობთ ამ საკითხებზე. კონკრეტული ახლა ამ ეტაპზე შემუშავების პროცესშია კიდევ ერთი ახალი წინადადება და ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ ამას მაინც გაითვალისწინებენ, თუნდაც რაღაცა ცირეც მაინც გაითვალისწინებენ. და კიდევ ერთი მინდოდა მეთქვა, აი ეს ლოკდაუნის და თუნდაც არასეზონის პერიოდი სახელმწიფოს ძალიან კარგად შეუძლია გამოიყენოს სამომავლო ჩვენი სეგმენტის გამოსაყენებლად. ანუ შეუძლია გამოიყენოს ჩვენი სეგმენტი ძალიან ბევრი კუთხით. კონკრეტულად რას მოიხსენ? თუნდაც რეალური სწავლებით COVID უსაფრთხოებაზე, ეს არ არის მარტო ლექცია, ეს არ არის მარტო რაღაც პრეზენტაციების გადმოგზავნა, ანუ რეალური სწავლება მოხდეს, სტაფის გადამზადება მოხდეს ამ კუთხით, უამრავი რამ შეიძლება გაკეთდეს. თუნდაც აი საკარანტინო COVID სასტუმროების პროექტები რაც იყო, შეიძლებოდა მონაცვლეობით ყველა სასტუმრო რაღაცა ეტაპით ჩართულიყო, რომ ყველაც მიეღო თანაბარი გამოცდილება ამ კუთხით, იმიტომ რომ ჩვენ მე ისე სახელმწიფოსთვის გამოსაყენებლები ვიქნებით და გამოსაბეჭდები ვიქნებით. დიახ, და შესაძლოა ზამთრის ჩავარდნილი ზამთრის სეზონის ფონზე ზუსტად იგივე მდგომარეობაში გაზაფხულზე და ზაფხულშიც აღმოჩნდეს ეს ინდუსტრია და კონკრეტულად ეს სეგმენტი ზამთრის კურორტებში. ზამთრის კურორტები ხო მომავალ წლამდე არ ვიცი როგორი იქნება, ნუ ვინ გადარჩება, გადარჩება ალბათ ესე იქნება, თუ რაღაცა რეალური შეღავათი, რეალური გეგმა არ დაიდო თვითონ ამ ბიზნესისთვის. ფაქტი ერთია, ძალიან ცუდი, ძალიან ცუდი სურათი მესახება მე მაგალითად წინ, რომ ძალიან ბევრი სასტუმრო ძველი სასტუმროს დაკარგავს, ძალიან ბევრი მაღაზია თავის მაღაზიას დაკარგავს, ანუ ყველა ბიზნესი რაც იყო ძალიან ბევრი გაკოტრდება. და შესაბამისად ამაზე ძალიან ფრთხილად და ძალიან კონკრეტული ნაბიჯები უნდა გადაიდგას. ნებისმიერი კუთხის, ნებისმიერი საკითხი. მადლობა, რომ ჩაგვერთეთ და გაგვიზიარეთ ის პრობლემები და გვესაუბრეთ იმ გამოწვევებზე, რაც რეალურად დღეს დგას ამ სეგმენტის წინაშე და ზამთრის კურორტებზე. მადლობა ჩართვისთვის, დაგემშვიდობებით. მაყურებელს შევახსენებ, ტურიზმის ასოციაციის წარმომადგენელი მაია მარუაშვილი პასუხობდა დღის ამბების შეკითხვებს.
თბილისის სტუდია შემოგვიერთდება რამდენიმე წამში, ნახოთ რა ხდებოდა დღის განმავლობაში დედაქალაქში, ჩემი კოლეგები გვიამბობენ. Парламентში 4 კომიტეტის გაერთიანებული მოსმენა გამართა. Რა კითხვები აქვთ ქართული ოცნების წევრებს თავისივე გუნდის კანდიდატებთან? საქართველოს მთავრობას პანდემიის მიუხედავად სტრუქტურული და ეკონომიკური რეფორმების განხორციელება არ შეუჩერებია, განაცხადა დღეს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრობის კანდიდატმა. ასევე ნათია თურნავას თქმით, მიუხედავად იმისა, რომ ბიზნეს აქტივობა იყო საკმაოდ შემცირებული, საპრივატიზებო ობიექტებიდან 124 მილიონი ლარის მობილიზება მოხერხდა. პანდემიის პერიოდში 2020 წელს, მიუხედავად ამისა, რომ ბიზნეს აქტივობა იყო საკმაოდ შემცირებული, აი ესეთი გამჭირვალე და მარტივი ელექტრონული პლატფორმების შექმნის შედეგად 124 მილიონი ლარის მობილიზება მოხერხდა საპრივატიზებო ობიექტებიდან. ასევე გატარდა მნიშვნელოვანი რეფორმა პარლამენტის ხარდაჭერით, რასაკვირველია, როდესაც ორი უწყება შეირწყა, ეს არის სახელმწიფო ქონების მართვის სააგენტო და საფინანსო მომსახურების სააგენტო, ეს იმას ნიშნავს, რომ ერთი ფანჯრის პრინციპით განხორციელდება ამიერიდან უძრავი და მოძრავი ქონების განკარგვა და ახლა უკვე ელექტრონული პლატფორმა არის მზადების პროცესში. ბიუჯეტის დეფიციტის პირობებში უფრო აგრესიული პრივატიზების პროგრამა ხომ არ დაიწყოთ? ასეთი კითხვით მიმართა პარლამენტის წევრმა სოზარ სუბარმა ნათია თურნავას. უფრო აგრესიული პრივატიზების პროგრამა ხომ არ დაიწყოთ, როგორც სახელმწიფო საწარმოების, ისე თვაც ლევანთან დაკავშირებით მიწებთან მიწის პრივატიზება. მე სამშობლო ადგილსაც შექმნი და ბიუჯეტში თანხები გაჩნდებოდა და რაღაცნაირად ეკონომიკის გაჯანსაღებასაც შეუწყობდა ხელს. დღესვე საპარლამენტო უმრავლესობის წევრმა ირაკლი ზარქუამ თქვა, რომ ავტოტრანსპორტის ტექნიკური დათვალიერების პროგრამას დიდი ხარვეზი აქვს და მინისტრობის კანდიდატს დაჰპირდა, რომ არ მოასვენებდა. კარგი გაგებით არ მოგასვენებთ თქვენ და თქვენს მოადგილეებს, ეს მინდა რომ წინასწარ მომიტევოთ და ეს რო ვიცოდეთ. სამწუხაროდ უნდა ითქვას, რომ ტექნიკური დათვალიერების პროგრამა მანქანებზე, ავტომობილებზე, ავტოტრანსპორტზე პირდაპირ გეტყვით, უკეთესის შედეგის სურვილს ტოვებს. აი ეხლა ჩვენ რო ავდგეთ და წავიდეთ, აი შეიძლება ვნახოთ რამდენიმე ადგილი, სადაც ეგრეთ წოდებულ ტეხაცმოც აძლევენ, თუმცა მანქანა გამოდის ისევ არა სასურველ მდგომარეობაში და აბინძურებს გარემოს. საუბარი ასევე იყო ნამახვანი ჰესის, ანაკლიის პორტის, სოფლად დასაქმებული ადამიანებისა და სხვა თემებზე. მოსმენას ესწრებოდნენ არასამთავრობო ორგანიზაციებიც. იცით, რომ ენგურის რეაბილიტაცია გარდუვალია და უნდა გაჩერდეს და მაქ კითხვა, რა პოლიტიკას აპირებთ, რომ გაატაროთ აფხაზეთთან მიმართებაში ენერგოპოლიტიკის სახით. ეს ერთი და მეორე. ჩვენ 5 ჰიდროელექტროსადგურზე, რომელიც არის სერიოზულად მარეგულირებადი, იმ ოფიციალური მონაცემებით, რაც ხელთ გვაქვს, ჩვენ ვიცით, რომ წყლის დონე წყალსაცავებში არის საკმაოდ კრიტიკული, იმიტომ რომ არ არის ნალექების რაოდენობა. აპირებთ თუ არა, რომ ენერგეტიკულ მომავალ სტრატეგიაში, რომელიც ახლა მზადდება ეკონომიკის სამინისტროში, იყოს გათვალისწინებული უფრო ფართომასშტაბიანად სხვა ალტერნატივები და რა ალტერნატივები იქნება ეს. რამდენიმე წლის განმავლობაში გვაქვს ცხვრის გადასარეკი ტრასების საბოლოოდ მოწესრიგების პრობლემა. ძალიან ბევრი კონფლიქტების გამომწვევი არის მოწესრიგებელი და დაურეგისტრირებელი ცხვრის გადასარეკი ტრასები. ამიტომ გთხოვთ, რომ ამაში, ასე ვთქვათ, ქონების მართვის სამსახური აქტიურად ჩაერთოს. მეორე საკითხი ასევე ეხება საძოვრების საკითხს, იმიტომ რომ დღესდღეობით მაგალითად არავის არ შეუძლია, რომ საძოვარი აიღოს იჯარით. ოპოზიციური პარტიების ხდომას არ ესწრებოდნენ. ისინი მოლაპარაკებების მეხუთე რაუნდს ელოდებიან. დღეს სტრატეგია აღმაშენებლის ერთ-ერთმა ლიდერმა სერგო ჩიხლაძემ განაცხადა, რომ ხელისუფლებასა და ოპოზიციას შორის მოლაპარაკებების მეხუთე რაუნდი სავარაუდოდ მიმდინარე კვირაში შედგება. გუშინ ქართული ოცნების წარმომადგენლებს განაცხადეს, რომ სავარაუდოდ ამ კვირაში იქნება მოლაპარაკების მორიგი რაუნდი. მოლაპარაკებები გაგრძელდება, მთავარი არის ქართულ ოცნებას თუ ექნება მოლაპარაკების, ასე ვთქვათ, სურვილი და რესურსი. ოპოზიცია კიდევ ერთხელ აცხადებს, მზადვართ მოლაპარაკებებისთვის და მზადვართ ასევე განვიხილოთ ის კომპრომისული წინადადები, რითაც მოვა მოლაპარაკებებზე ქართული ოცნების წარმომადგენლები. სიმბოლური აქტია ნამდვილად ერთპარტიული პარლამენტის მიერ, ზუსტად რაღაც ლურჯი მთავრობის და
გამტკიცება, რომელიც რეალურად არაფერი, რომელსაც არაფერი არ გაუკეთებია საქართველოსთვის, ქვეყნის ეკონომიკისთვის, პანდემიის უმძიმესი მდგომარეობისთვის და ზოგადად ბოლო 8 წლის განმავლობაში თითოეული ადამიანი, რომელიც ცხოვრობს საქართველოში, უფრო და უფრო ღარიბდება. დიდ ბრიტანეთში გავრცელებული კორონავირუსის ახალი სახეობის გამო საქართველოში არსებულ სპეციალურ სივრცეებში 12 დღიან სავალდებულო კარანტინს დაექვემდებარება საქართველოს და ყველა სხვა ქვეყნის მოქალაქე, რომელიც გაერთიანებულ სამეფოში ბოლო 14 დღის განმავლობაში იმყოფებოდა. გადაწყვეტილება უწყება ჩორისმა საკოორდინაციო საბჭომ მიიღო. დიდი ბრიტანეთი ისედაც არ შედის მთავრობის განკარგულებით განსაზღვრულ იმ 18 ქვეყანას შორის, რომელთა მოქალაქეებისა და მუდმივი ბინადრობის მქონე პირებისთვის შესაბამისი პირობები დასაშვები იყო ქვეყანაში შემოსვლა. არც პირდაპირ საჰაერო მიმოსვლა დიდ ბრიტანეთთან საქართველოს ამ ეტაპზე არ აქვს. შესაბამისად ეს გადაწყვეტილება ეხება საქართველოს მოქალაქეებს, ასევე ბიზნეს ვიზიტორებს, რომელთაც ბოლო 14 დღის განმავლობაში ჰქონდათ მოგზაურობის ისტორია ბრიტანეთში, ასევე ყველა იმ 18 ქვეყნის მოქალაქისა და რეზიდენტს, რომელთათვის როგორც ზემოთ აღნიშნე, გარკვეული პირობებით დასაშვები იყო ჩვენს ქვეყანაში შემოსვლა. დიდ ბრიტანეთში დაავადება COVID-19-ის გამომწვევი კორონავირუსის ახალი შტამი გამოჩნდა. მასთან საჰაერო მიმოსვლა შეაჩერა არაერთმა ქვეყანამ, მათ შორისაა გერმანია, იტალია, ბელგია, ირლანდიის რესპუბლიკა, თურქეთი და კანადა. ჯანდაცვის მდივანი მეტ ჰენკოკი აცხადებს, რომ ვირუსის ახალი სახეობა დღემდე ცნობილ შტამზე 70%-ით უფრო გადამდებია, თუმცა ეპიდემიოლოგების თანახმად არ არსებობს იმის მტკიცებულება, რომ ახალი შტამი სიცოცხლისთვის უფრო საშიშია ან დაავადების უფრო მძიმე ფორმას იწვევს. ამის შესახებ BBC წერს, ოფიციალური მონაცემებით კორონავირუსის შემთხვევები დიდ ბრიტანეთში კვირას 35928 გაიზარდა. დაქირავებით დასაქმებული პირები, რომლებსაც სამსახურში ხელფასის ჩარიცხვა ბოლოს 4 დეკემბრის ჩათვლით უფიქსირდებათ, დეკემბრის თვეში ერთჯერად 300 ლარიან კომპენსაციას მიიღებენ. ცვლილებების შესახებ ახალი დადგენილება 18 დეკემბრით თარიღდება. აღნიშნულ ცვლილებამდე კომპენსაციის მიღება შეეძლოთ პირებს, რომლებსაც ბოლო ჩარიცხვა 27 ნოემბერს უფიქსირდებოდათ. შრომის ბაზრის დიდი ნაწილი ანტიკრიზისული დახმარების გარეშე დარჩა. ასიაფასებს EMC დაანონსებულ დახმარებას. ახალი ანტიკრიზისული გეგმის თანახმად მონაცემებს სარეგისტრაციო ვებგვერდზე ობიექტის ადმინისტრაცია ავსებს. რეალურად კლის ისეთ უმარეობას, რომ არაფორმალები არის დამოკიდებული კეთილნებაზე, ამ სხვადასხვა ობიექტების ნებატრონეების თუ მმართველების და პრაქტიკაში ჩვენ შემთხვევაში შეიძლება არ კონდეთ კარგი ურთიერთობა, ხო, და ხშირი არის კონფლიქტები ესეთ ობიექტებზე და ამავდროულად ის, რომ შევსება და დოკუმენტის წარდგენა ხდება ობიექტის ვალდებულია მათ კიდევ ერთ პერკეტს აძლევს. ამიტომ თვით რომ პროცედურა, რომელიც ეფუძნება არაუშოობით ან არაფორმალების მიმართვას, არამედ სხვა საკითხებს თავის პასუხისგებლობას, ძალიან სერიოზულ რისკებს შეიცავს. დაურეგისტრირებელ თვითდასაქმებულს RSG-ზე რეგისტრაცია დისტანციურად მხოლოდ ინტერნეტ ექსპლორერით შეუძლია. პირველი ანტიკრიზისული გეგმის ფარგლებში დახმარების მისაღებად რეგისტრაცია ყველა ბრაუზერიდან იყო შესაძლებელი. თვითდასაქმებულებს რეგისტრაციის ვადა 24 დეკემბრამდე აქვთ. უცხოეთის სიახლეები მოკლედ. ამერიკის შეერთებული შტატები მოდერნას მიერ შემუშავებული COVID-19 საწინააღმდეგო ვაქცინის პირველი აცრებისთვის ემზადება. ამის შესახებ CNN იწერს. Pfizer BioNTech-ის ვაქცინის შემდეგ მოდერნას ვაქცინა 18 დეკემბერს მეორე პრეპარატი გახდა, რომელმაც ამერიკის შეერთებულ შტატებში მიიღო სასწრაფო წესით გამოყენების უფლება. მოდერნას ვაქცინა შევა კლინიკებში, სკოლებში და სხვა სამედიცინო დაწესებულებებში. ვიდეოკონფერენციების პლატფორმა Zoom-ი საშობაოდ მომხმარებელ სასაუბრო დროს არ შეუზღუდავს, რაც ზოგადად 40 წუთს შეადგენს. ამის შესახებ ინფორმაციას Reuters-ი აქვეყნებს. კომპანია აცხადებს, რომ მათი მიზანია კორონავირუსის გამო დაწესებული შეზღუდვების ფონზე ახლობლებს, მეგობრებს და ნათესავებს ერთმანეთთან ურთიერთობის საშუალება მისცენ. ეს ცვლილება იანვრის დასაწყისამდე გაგრძელდება. ახლა კი ამინდის პროგნოზის დროა. ტრადიციულად გამოსვლების ბოლოს ნახოთ, როგორი ამინდია მოსალოდნელი ბორჯომში, ბაკურიანში და მეზობელ ქალაქებში.
Ոտտեր տեկ ըմբերստղիսան բեպ մադա ասրուլ ամուշավա մետագեմ շիտո բեպիտ չոն շեղղթեն բիտ խոալ էրտմանետ զուստատրու ազեն ախամդիս։